გასანებად დაიწყო თბილისის მე-17 საერთაშორისო კინოფესტივალი, წელს ფორუმის ფოკუსშია პოლონეთი. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ფორუმის, ამ ფესტივალის ფარგლებში წარმოდგენილი იქნება 15 პოლონური ფილმი. ფესტივალის ორი მონაწილე, პოლონელი რეჟისორები გრეგორ იაროშუკი და მიხალ მარჩაკი დღეს ჩვენი სტუმრები არიან. ხოთ სტუდიაში, მეგობრებო. მადლობა სტუმრობისთვის. Sorry, the lady first. Hello. გავზანდით. ჯეგუშ, დაიწყოთ თქვენი ფილმებით. ამ ფესტივალზე თქვენ ჩამოტენით ორი პროექტი, ეს არის ერთი ფილმი „ქაბაბი და ჰოროსკოპი“ და მეორე „გაყინული ისტორიები“. რომ მოგვიყვეთ მოკლედ თქვა რა ისტორიებს მიყვება ეს ფილმები. ეს გახლავთ ორი ფილმი და ერთ-ერთი არის ერთი „გაყინული ამბები“, ეს ჩემი ბოლო ახალი ნამუშევარი ჩემს კინო სკოლაში. ჰოროსკოპი ჩემი პირველი საომავლო ფილმია. ეს არის თავისებური აბსურდული მოთხრობები რასკურველია ფილმებზე, სხვადასხვა გმირებზე, სხვადასხვა პერსონაჟებზე, რომლებზეც მე ცდილობ რომ გავმახვილო ყურადღება იმ ხარეებზე, რომელსაც მე თავად ვეძებ და ძნელია მათი გამოცნობა და გამოძებნა. აი ამ გვარი ამბებია გადმოცემული ამ ორ ფილმში. ეს არის რეალური ისტორიები, თქვათ ეს დრამა, კომედია, რა ენით არის გადმოცემული? გარკვეულწილად აქ ირონიული სტილია, აბსურდული სტილიც არის, რომელსაც მე უპირატესობას ვანიჭებ. ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი ობიექტი ყურებისათვის და რასაკვირველია, მე აქ იუმორის მომენტსაც ჩავრთავ, როდესაც ამ იუმორისტულ მოთხრობებს გადავცემ. გარკვეულად გასართობიც არის და იმავდროულად აქ არის გარკვეული სევდაც. ამის თქმა შეიძლება. ძალიან საინტერესოა და გადავიდეთ უკვე მიხალთან. თქვენი ფილმი, რომელიც 2006 წელს გადაიღეთ და ჰქვია „თეთრად გათნებული ღამეები“, იქნება ნაჩვენები ფესტივალის ფარგლებში. ეს არის პოლონეთის და დიდი ბრიტანეთის საერთო პროექტი. მოგვიყევით მის შესახებ. Yes, it's ეს გახლავთ. It's a film that's movie film რომელსაც ეწოდება თეთრ გათანებული ღამე, სადაც არის ის მომენტები, რომელსაც ადამიანებს არ სურთ რომ ღამე დასრულდეს. ორი ახალგაზრდა მეგობარი, ეს ისინი ქუჩებში დაიარებიან, რომ რაღაცა ფათარაკებს გადაეყარონ. ისინი ეძებენ სიყვარულს, მეგობრობის ძიებაში არიან, საერთოდ სურთ თავგადასავლის მოძებნა. ეს ალბათ საყოველთაო ხასიათისა ეს ყველაფერი და რასაკვირველია, მე მგონი ამ დროს ისეთი განცდა, რომ მთელი სამყარო ადამიანს ეკუთვნის, პიროვნებას ეკუთვნის, არის და უშუალოდ პირველი სიყვარული, თავისუფლება, თუნდაც ნარკოტიკები, საკუთარი თავის აღმოჩენა, მეგობრების შეძენა. ასე რომ ეს არის ის ფილმი, რომელიც გარკვეულ ტრანსის მდგომარეობაში უნდა იქნას ნახმული. ეს არის ტრანსი, თვითონ ტრანსის მდგომარეობაც არის აქ წარმოჩენული და აი დაახლოებით აი ამ დაგვარი რაღაცა აქ შეგვიძლია ჩვენ ვიხილოთ გარკვეული მონაკვეთები. კი ბატონო, აი ხედავთ ახლა კადრს ფილმიდან და საინტერესოა, ვინ დაწერა მუსიკა ფილმისთვის, იმიტომ რომ რამდენიმე რეცენზიას გავეცანი, სადაც დიდი ყურადღება მიექცა. სწორედ აი მუსიკა უმხარეს და აი ამ მონაკვეთზე არსებულ მუსიკას. ეს არის კარიბუ, ასე ვთქვათ, აი ამ ჟანრის მუსიკა და მე მინდა აი ამ ფილმში წარმოვაჩინო ახალგაზრდობის ზალღონე. რასაკვირველია, აი მუსიკა ახალგაზრდობის, ნებისმიერი ახალგაზრდის ცხოვრების განყოფილი ნაწილი. აქ არის დაახლოებით 100 ასეთი მუსიკალური მონაკვეთი და ეს არის მართლა ესე ჭეშმარიტი ხელმოსაჭირდი მუსიკა, რომელიც აქმული ყოფილა. აი ძალზედ ცნობილი მონაწილეების მიერ შესრულებული და ცნობილი და მათ მოკვიდეს, სხვა შორის ამ კომპიუტერებმა ერთობიაფად მოკვიდეს თავისი მუსიკალური ნაწარმოებები და ეს არის ცხოვრებები, სხვადასხვა ცხოვრებათა აღწერა აი მუსიკის ფონზე ხდება აი ამ უძინართა ღამეებში და თუ გსურთ რასაკვირველია აი ამ ფილმის ნახვა მიაშურეთ კინოთეატრებში. თავისთავად აუცილებლად ვიხილავთ ფილმს.
გჟეგოშ, თქვენ დაამთავრეთ ლოძის უმაღლესი კინოსკოლა. ეს არის ადგილი, სადაც სწავლობდნენ ცნობილი პოლონელი რეჟისორები, კესლოვსკი, ზანუსი, მუნკი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რეჟისორი და ზოგადად ეს თაობა, ეს უფროსი თაობა ძალიან დიდი როლი მიუძღვის პოლონური კინოს განვითარებაში. რომელმე მათგანმა თუ იქონია თქვა თქვენზე გავლენა თქვენ რეჟისორული ხედვის ჩამოყალიბებაზე და ზოგადად ეს თაობათა შორის ურთიერთობა ძალიან საინტერესოა, როგორ ხდება ხოლმე. დასაკვირველია. აი ამ სკოლაში სწავლება შემთთვის დიდი შესაძლებლობა იყო. მე პირველივე ასე ვთქვათ სწავლობაზე ჩავაბარე ამ კინო სკოლაში. დასაკვირველია, აქ არის დიდი ტრადიცია და ჩემთვის ალბათ საუკეთესო რომან პლაინსკი, საუკეთესო რეჟისორი ჩემთვის ახმით. It's movie director, yes. Yeah, he's Polish. Yeah, Polonelia. But how Polonelia. How you treat them? Yeah, I wanted to say that I saw it magis famindoda rom skolashi chveni professor mastavleblebi titon aketeben titon dgaven svat am filmeps da stoen unda khalt khart ra studenti tken tavot da miigo tamashe monatseleoba am professor sakmiarobashi ak da zarmodgeneli Jankovskis ert-erti filmi ასეთი ინგლისური სათაური ტყე MM Forest MM ის ჩემი ხელმძღვანელი იყო, როდესაც მე ამ გაყენულ მოთხრობებს მუშაობდი. ასე რომ ჩვენ ნამდვილად კარგი ურთიერთობა გვაქვს როგორც უფროს ადამიანთან, როგორც ოსტატთან, უფროს ოსტატთან. მე მასთან ძალზე მჭიდრო ურთიერთობა მაქვს და გარკვეულ წელს მან გავლენა კიდე იქონია კიდევაც შემზე, შემ შემოქმედებაზე. მან მიმითითა თუ როგორ მე მუშავა, მასწავლა მუშაობა. საკმაოდ საინტერესოა და ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ნამდვილად პოლონური კინო ქმნის ისტორიას გარკვეულ ეპოქაში და ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ კინემატოგრაფიისთვის. ნუ ახსენეთ ისეთ რეჟისორები, როგორიც არიან პოლანსკი, ვაიდა, ზანუსი. დღეს საინტერესოა, რაზე საუბრობს პოლონური კინო, რომელიც ასევე ძალიან წარმატებულია. ორი წლის წინ შეგვიძლია გავიხსენოთ იდა, რომელიც დაჯილდოვდა ოსკარით, რომელიც რეჟისორი პაველ პავლიკოვსკი გახლავთ. დღეს რა არის პოლონური კინოს მთავარი თემა, რა დაინტერესებთ თანამედროვე რეჟისორებს? I think that the good thing is now that we are well, მთავარი და კარგი დღესდღეობით ის არის, რომ ჩვენ გავიარეთ აი ეს ეტაპი, ისეთ ვაიდა, პოლანსკი, კიშლოვსკი, ისინი ისეთი დიდი სტატები იყვნენ თავის საქმისა, მათ ისეთ დიდი ნაწარმოებების შექმნეს, რომ ახალგაზრდობისთვის ცოტა ძნელი იყო მათი განვლენიდან გამოსვლა. ჩვენ იყვნენ top ფთული ბობოქარი ხანა გავიარეთ ჩვენი კულტურის განვითარებაში, ყველაფერი რომ ჩაიარა და ეხლა ახალგაზრდა თაობა ჩვენ პატისემ თავსხრით ჩვენი დიდი წინამორბედების წინაშე, მაგრამ ჩვენ ვალდებულები ვართ ჩვენი ადგილი, ჩვენი ხმა, ჩვენი სტილი მოძებნოთ, ჩვენ გამოვაჩინო, წარმოვაჩინო საკუთარი თავი ჩვენებურად, დრო ხომ შეიცვალა და სწორედ ეს არის ჩვენი ყურადღების და ინტერესის ობიექტი და ამიტომაც პოლონური კინო დღესდღეობით ცდილობს რომ თავისი სახით, თავისი ხმით წარმოჩნდეს სოფლიო კინო ასპარეზზე. რასაკვირველია, ჩვენ ცდილობთ რომ გამოვიდეთ მათიზე გავლენით. ეს ალბათ ჩვეულებრივი ამბიაა ნებისმიერი ხელოვანისათვის, ნებისმიერი მიმართულებისთვის ხელოვნებაში, რომ ყველამ თავისი საქმე უნდა შექმნას და თავისებური ხედვა უნდა წარმოაჩინოს. თავისი ხელწერა, იმედას გამოვთქვათ, რომ ეს ასე იქნება. პოლონური კინემატოგრაფის განვითარებისათვის ზრუნავს ესეთი ცნობილი პოლონური კინოს ინსტიტუტი, უკვე წლებია. საინტერესოა რა პრიორიტეტებით, რა კრიტერიუმებით არჩევს თქვა იმ ფილმებს და აფინანსებს შემდეგ, ესე ვთქვა, სოციალური თემატიკა, მისი აქტუალურობა, თქვა სადებიუტო ფილმები, საავტორო ფილმები, აი როგორ არის განსაზღვრული პრიორიტეტები?
Yeah, of course. Საიკურველია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პოლური კინოს ინსტიტუტი ეს არის თავისებური ინსტიტუცია, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ ახალგაზრდა დამწყებამ შექმნა თავისი პირველი ფილმი ახალგაზრდა რეჟისორმა და გასული საუკუნის 90-იან წლებში შეუძლებელი იყო, პრაქტიკულად ძალზედელი იყო, ასე ვთქვათ, და შემდეგ რაც ეს ინსტიტუტი შექმნა, ინსტიტუცია უკვე შექმნა იმის შესაძლებლობა რომ წამოსულიყო ახალი ტალღა, შეიქმნა შესაძლებლობები ფილმების დადგმის, რაც ყველა ძალზე რთული სისტემა იყო, სწორედ დაფინანსებაში, შექმნა ასევე სცენარის დაწერაში, აქ ყველაფერი, ეს ყველაფერი ფულს საჭიროებდა, მაგრამ ამუშავდა ეს დაწესებულება, იგი კვლავ მუშაობს და იმას გამოთქვათ, რომ იგი კვლავ და დაგვეხმარება. თქვენი ფილმი არის კოპროდუქცია ბრიტანელებთან ერთად, რომელსაც ასე ვთქვათ, უფრო მეტი შანსი და მეტი შესაძლებლობები აქვს თქვა საერთაშორისო სცენაზე ეკრანზე გავიდეს, მაგრამ უშუალოდ როგორია თქვა პოლონური ფილმის გზა საერთაშორისო არენაზე? აი ვინ უდგას მხარში თქვა და როგორ ხდება მისი რეალიზება და თქვა მოძიება ბაზრის? I think definitely Pickrop des Garkoulia ro es qualaferi tana reisorobashi tana tsarmoebashi zalze kargi partneroba rogorc amerikelebi aseve didi britanelebi da sekoreli es chven shegvizlia amerikul aseve evropul kinoteatrebshe moaxtinot qva misi demonstratsia magro sabolo jabshi rotsats modis syuzhetze modis scenarze da ase shemdek es kho sabolo jamshi tsit saqovoltao khasiatis საქარა დიდი მნიშვნელობა, გმირები, ფაბულა, ეს ყველაფერი სიუჟეტი პოლონურია, დიდ ბრიტანული თუ იქ დავშვათ ასე შემდეგ. ძალზე ბევრი ფილმია დავშვათ იქნება კონკრეტულად ქვეყანაში იქნება, ეს ყველაფერი ხორციელდება სხვაგან. უცხოურ ასპარეზზე ჩვენ ხო პოლონელი პირველ რიგში მაყურებლისთვის დავშვათ ვქმნით. მე მიყვარს პოლონეთში დადგმა ფილმებისა, ფილმების შექმნა, მაგრამ ამავდროულად მეცდილობა მოვიცვა მთელი სოფლიო აუდიტორია, რომ ეს ფილმი იქცეს გარკვეულწილად საშუალება ადამიანთა ურთიერთობისა. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას და ჩვენ აუცილებლად დავესწრებეთ თქვენ ფილმებს და ვიხილავთ ჩვენ კი. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს რა ფილმებზე იყო საუბარი ამ კინოფესტივალის ფარგლებში. თქვენ ნახავთ გრეგოჟის ფილმს „ქაბაბი და ჰოროსკოპი“ და ასევე ფილმს „გაყინული ისტორიები“ და მიჰაილის ფილმს „თეთრი ღამეები“, თეთრად გათენებული ღამეები. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა მოგზაურებო. დიდი მადლობა, ჩვენ კი ახლა შეგვიძლია ვიხილოთ მსოფლიოში განვითარებული ახალი ამბები მეცნიერების და კულტურის სფეროდან.